ამბოლო დროს ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის ვებგვერდი ძალიან საინტერესო რესურსი გახდა მათთვის, ვინც COVID-19-ის კონტექსტშიც და მის მიღმაც პრინციპში დაინტერესებულია საქართველოს ჯანდაცვის სისტემის მუშაობით და ამ მუშაობის გაუმჯობესების პერსპექტივით. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბოლო 7 პუბლიკაცია სულ მცირე, რომელიც IPRC მოამზადა მთლიანად ჯანმრთელობას და პანდემიას ეძღვნება. აქედან აბსოლუტური უმრავლესობა მომზადებულია სამუშაო ჯგუფის მიერ, რომელიც შედგება როგორც ჯანდაცვის სპეციალისტებისგან, ისე პოლიტიკოსებისგან, ეკონომისტებისგან, მოკლედ საკმაოდ მრავალფეროვანი და მულტიდისციპლინარული მიდგომის მქონე ჯგუფია. ჯანმრთელობის სფეროს განვითარების სტრატეგიული ხედვა, COVID-19-ის პოსტკრიზისული გეგმის ანალიზი, ჯანმრთელობა, უფლება თუ ინდივიდუალური პასუხისმგებლობა, რა განაპირობებს ჯანმრთელობას და რას ემსახურება პრევენციული ღონისძიებები, სამედიცინო მომსახურება და მისი დაფინანსების წყაროები და ბოლოს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მომზადებული 2020-2021 წლების ჯანდაცვის სექტორის სამოქმედო გეგმის ანალიზი და რეკომენდაციები. ეს არის საკმაოდ მოკლე პერიოდის მონაგარი, რაც IPRC-მ და სამუშაო ჯგუფმა, მათ შორის ჯანდაცვის სისტემის სპეციალისტის დავით გზირიშვილის ძალისხმევით მოამზადეს. ერთი მთავარი რეკომენდაცია, რომელიც ლაიტმოტივივით გასდევს მთელ ამ ნაშრომებს, არის ის, რომ საჭიროა მეტი კომუნიკაცია და საზოგადოების თანამოაზრედ ქცევა, იმით რომ მას სრული ინფორმაციის და ანალიტიკის საფუძველზე შეეძლოს ინფორმირებული არჩევანის გაკეთება და არა მხოლოდ მაგალითად ჯარიმის შიშით ქცევის მოდიფიკაცია. თვალში მოსახვედრია ისიც, რომ ძალიან აქცენტირებულია სიტყვა ჯანმრთელობა. შევეცდები ჩემს სტუმრებთან ერთად გავაერთიანო ის ყველაფერი, რაც მოკლედ მომხაზე ამ შესავალში. IPRC-ის ვებგვერდზე ყველა ეს ნაშრომი ხელმისაწვდომია და ამიტომ ამ სივრცეში ჩვენ შევეცდებით მეტი რამ გითხრათ იმისგან განსხვავებული, რასაც ამ ნაშრომებში ისედაც ამოიკითხავთ. ჩემს სტუმრები დღეს არიან ნინო ევგენიძე, IPRC-ის ხელმძღვანელი და დავით გზირიშვილი, ჯანდაცვის სისტემის სპეციალისტი. დიდი მადლობა ორივეს, რომ გამარჯვეთ ჩვენთვის. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ძალიან ბევრი ვიფიქრე, რა უნდა ყოფილიყო ჩემი პირველი კითხვა თქვენთან, იმიტომ რომ სულ ამ თემაზე მიდის საუბარი და პრაქტიკულად კითხვებიც უკვე ერთი და იგივეა COVID-თან დაკავშირებითაც და ზოგადად ჯანდაცვის სისტემაში არსებულ ხარვეზებთან თუ გამოწვევებთან მიმართებით. ამიტომ ჩემი პირველი კითხვა იქნება შეიძლება იყოს ცოტა უცნაური, მაგრამ მართლა მაინტერესებს ყველაზე მეტად რა გაკლდებათ აი ამ მსჯელობების დროს, რაზე აქცენტები. ბატონო დავით, თქვენგან დავიწყებ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ვიხსენებ, რომ ბოლოს თქვენთან მოგონა ვიყავით თებერვალში. აქ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობდით ჯანმრთელობის პრობლემებზე და თქვენ მაინც გითხრათ COVID-ის შესახებ და მაშინ ჩემი რეაქცია იყო, რომ მე არ მესმოდა რატო იყო ესეთი ჩაციკვა ამ თემაზე. იმის მერე ბევრი დრო გავიდა, მე ვიფიქრე, რომ ალბათ გადავირია, იმიტომ რომ რატომ აქ ესეთი შვიდი დამოკიდებულება რატო შეიშალა მსოფლიო. დღეს უკვე ამ გადმოსახედიდან ჩვენ ხედავთ, რომ ის ვაკუუმი, რაც სამედიცინო ინფორმაციას ეხებოდა, პრინციპში მეტნაკლებად შეივსო, წარმოდგენები შეიცვალა და ის ამპლიტუდა, თქვათ, გლობალური ფსიქოზის რაც იყო, ის შემცირდა. რა გვაკლია მიუხედავად ამისა, რაც თქვენ ძალიან განსაკუთრებით საქართველოში დღემდე და რასაც ახლა ვკითხულობ 1 მაისს და აპრილში მიწოდებულ რეკომენდაციებში იყო, სწორედ ის, რომ ყოველდღე განცხადებით, რომ პანიკაში მუჩავარდებით, პანიკა არ მცირდება. პანიკა რო არ გაჩნდეს, უნდა იყოს ნდობა. და ნდობა რომ იყოს, პირველ რიგში შენ ელემენტარულად უნდა აუხსნა ადამიანებს რას რატომ აკეთებ და თუნდაც ის არ მოწოდეს, ყოველ შემთხვევაში ესმოდეს მაინც რატომ ითხოვს საზოგადოება სახელმწიფო ამას თუ იმას, ხო? ანუ მე მგონია, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი არასამედიცინო ნაწილი, რაც ჩვენ გვაკლია. და მაგრამ ეს არ არის მარტო ისევ ჯანმრთელობის დაცვის პრობლემა, ეს არის სახელმწიფო მართვის პრობლემა, იმიტომ რომ არა მარტო აქ იქნება ეს სასამართლო გამოძიება ნებისმიერი, ჩვენ ნდობა აღარ აქვს. ჩვენ მე ძალიან მითხრობ პროკურატურის, პოლიციასაც ამბობს, მაგრამ რასაც ამბობს, უკვე არაფერს ამჯერა. ხვდებით, ნდობის მომენტი, ეს არის ის, რაც ყველაზე მეტად გვაკლია და საუბარ ღია დიალოგის, იმიტომ რომ დღეს მე რომ გითხოთ, რატო იყო და როგორ მიიღეს გადაწყვეტილებები, აი თქვა მოქალაქემ, ხო წარმოუდგენა არ ამის. ხო, აი ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით, ხშირად ისმება ეს კითხვა და პასუხი ძნელად გასაგები არის მაინც, რომ მაგალითად რატომ ჩავკეტეთ ეკონომიკა, როდესაც ძალიან ცოტა შემთხვევა გქონდა COVID-19-ის და რატომ ვამბობთ ახლა, რომ დრო არის, სკოლაც გაიხსნას, უნივერსიტეტებიც გაიხსნას და ასე შემდეგ. აქ პასუხი გვესმის
მაგალითად ის რომ თავიდან ამ პანდემიის შესახებ არავინ არაფერი იცოდა, ჩვენ ესე ვთქვათ არ გვქონდა რესურსი რომ გვემართა ეს, ამიტომ ეს ახლა გავაკეთეთ, ახლა ბევრი რამ უკეთ გვესმის და ამიტომ ესე ვთქვათ ლოკდაუნზე აღარ მიდივარ. კი, ამაში არის მარტივი ხა იყო, მაგრამ აქ მე რთულ დაკონკრეტა, იყო თუ ეს თანაზომადი. დრო იყო თუ არა საკმარისი. ყველა საინტერესოა გახსნა იყო თუ არა ასევე, ანუ ამის რაღაცას აწყობილი, იმიტომ რომ ისე ქაოტურად გაიხსნა. ანუ ერთმანეთს ასრულებდა მოვლენები გახსნაში, ანუ იყო რამდენი კვირიანი რაღაც 8 კვირიანი გეგმა იყო გასულ მაისში წარმოდგენილი და მე უცე მომავალ შემდეგ კვირას გამოცხადდეს რომ ჩვენ ყველაზე საუკეთესო ტურისტული ქვეყანა უნდა ვიყოთ. ანუ რაღაც გულის მოგებისმცდელობა ბიზნესის რა იყო ვერ მივხვდი გაიცით. ანუ ჩაკეტვა იყო სპონტანური, მაგრამ შეიძლება მისი ახსნა. ხო, თუმცა დაპირება იყო რომ გაიხსნებოდა 15 მაისს, 1 ივლისს, 1 აგვისტოს, მაგრამ ეს კიდევ უფრო მეტ, ასე ვთქვათ, დაუგებრობას ტოვებდა. ანუ თავისთავად რომ დავიქურეთ, ამაში არ არის. თავარი ის არის, რამდენად თანაზომადი იყო და გასაგები იყო ადამიანებისათვის ეს ყველაფერი და რამდენად მე გასაგები იყო რა თანმიმდევრობით იხსნებოდა და რომ იხსნებოდა და ვერ გაიხსნა ესაც. ხო, მაგალითად, ტურიზმის ბიზნესი და ანუ ამ თელ პერიოდში ჩვენ ისევ კარგად ვაჩვენეთ თავარი ნაკლი სახელმწიფო მართვაში, რომ ჩვენ არ გვაქვს კულტურა დაგეგმვის ჩვენი დრო არის აბსტრაქცია, ანუ ვერ გეგმავთ. ანუ წინასწარ არ შეგვიძლია უთხრათ ადამიანებს, რომ თუ მაგალითად 5 დღე იქნება ეს ტემპერატურა, ხო? მაშინ ამას მოყვება ესა და ეს. აი და აღარ არის მე საჭირო განცხადების მოსმენა წინა დღეს, მე თუ ტემპერატურას 5 დღე ვაგვირდები, ხვდები რაღაც მოვლენა ამას მოყვება თუ არ მოყვება, ხო? აი ეს ვერ უთხარი ჩვენ საზოგადოებას ამდენი თვეების მანძილზე. ბოლოს ახლა გაგახსენებ ბაღების, სკოლების გახსნა, არ გახსნა, ერთი დღით ადრე ცხადდება იგივე აჭარაში ლოკალური ჩაკეტვა. ის ანუ აქ მე ჩაკეტვასთან კი არა მაქვს პრობლემა. აქ მაქვს პრობლემა როგორ ამას ვეუბნებით ადამიანებს. რატო უნდა გადაწყდეს ეს? იმიტომ რომ ეს მოდიში ეს არ არის ესეთი, დღეს 5 შემთხვევა იყო და ხვალ 5000 არა. ეს დინამიკა ცნობილია. თქვი ერთი კვირით ადრე რომ თუ 100-დან ეს გაიზრდება 150-მდე, მაშინ მოგვიწევს ჩაკეტვა. ხო, მართლობის სისტემური პრობლემასთან ეს არის მართლობითი პრობლემა. მართლობის სისტემური პრობლემა რო არსებობს ქვეყანაში ზოგადად, სწორედ ამისთვის შეიკრიფა ეს ჯგუფი, მაშინ ჯერ კიდე საერთოდ არ იყო კოვიდის, ასე ვთქვათ, პანდემიის თემა. ჩვენი ასე ვთქვათ დღის წესრიგში არ იდგა და მიზანი რისთვისაც ჩვენ ყველა შევიკრიბეთ დათოს თაოსნობით და დათო იყო ინიციატორი ამ იდეის რომ ნებისმიერი რეფორმა რასაც დავგეგმავდით ნებისმიერი მიმართულებით იქნება ეს ჯანდაცვა ეკონომიკა სოციალური საკითხები თუ სხვა განათლება უნდა იყოს შეჯერებული შეხედულებები იმისა და პოლიტიკური კლასი იქნება თუ სპეციალისტები ამ დარგის და მე ვფიქრობ რომ განსაკუთრებით ჯანდაცვის მიმართულებით მართლაც შეუძლია ყველგან ვამბობ ამას არა მარტო საქართველოს თელ მსოფლიოში ამაყოს ისეთი საერთაშორისო დონის ექსპერტები გვყავს რატო არ შეიძლება ამ ადამიანების გამოყენება ქვეყნის საკეთილდღეოდ და ამ ადამიანების ამ ფერხულში ჩაბმა ხო თავარი არის სწორედ ესეთი დიალოგის პლატფორმების შექმნა, რომელიც კონსენსუსის გზით მიგვაცემს დიალოგის პლატფორმას. ნინო, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესო მე ვფიქრობ, რომ ის რაც ბოლო 25 წლის განმავლობაში არა რომ ვინ კითხულობს და ეს ითარგმნება გადაწყვეტილების. კი ბატონო, იმიტომ რომ გასულ კვირას, არ ვიცი თქვენ საქმის კურსში ხართ თუ არა, ყოველ შემთხვევაში ჩვენ გავავრცელეთ ამის თაობაზე ინფორმაცია. ჩვენ რეკომენდაციებს მთელი ამ პანდემიის დროს მუდმივად უგზავნიდით და ასე ვთქვათ უცვლიდით ხელისუფლებას და ამერიკის შეერთებული შტატების ასე ვთქვათ განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით ხორციელდება ასე ვთქვათ ამ პლატფორმის მიზნები და მუდმივად ვცდილობდით მასთან ამ რეკომენდაციების გაზიარებას და უგზავნიდით კიდეც ბოლო რეკომენდაცია იყო 1 მაისს ხო ეს გაგზავნილი პანდემიის მართვასთან დაკავშირებით და სამწუხაროდ მაშინ რაღაცა თითქოს ისეთი დამოკიდებულება იყო რომ იცით რა ეს რაღაცა დროული აღარ არის იმიტომ რომ არა გვაქვს ჩვენ დავამარცხეთ ანუ ისეთი შეგრძნება იყო რომ თითქოს ქვეყანამ დავამარცხეთ პანდემია. კითხულობ რა პირველი იყო რომ მოდი შექმნით სულ მოლოდინებს რომ გადავირია და ყველაზე მაგრები ვართ რომ თუ გადავდივართ ჩვენ თანაცხოვრების პრინციპზე რამოდენიმე პუნქტი ერთ-ერთი იყო რომ აი საკონცერნო ვაქცინო საზოგადოება თანამოაზრე და რას ნიშნავს ეს იყო მივაწოდოთ ობიექტური ინფორმაცია გაუზიაროთ გეგმები და შედეგები გავმართოთ დიალოგი სადაც შეთანხმება და ნაკლებად ჩვენ ვქოთ მოულოდნელობები დღემდე დიალოგი არ არსებობს ჩვენ კი ვიკრიბებით პლატფორმაზე სხვადასხვა შეხედულებებთან საუბრობთ მაგრამ დიალოგი ანუ რატოღაც უკვე ალბათ 15 წელია შევა დიდი ხანია უკვე საქართველოში
დიალოგი, მონოლოგები, რასაც ჩვენ ანუ გამოდის და თავისას მოკლედ ყვება, ხო? ეს არ არის დიალოგი. კი, თქვენი ესე ვთქვათ, მთავარი რეკომენდაციაც რომ იყოს კომუნიკაცია, ხო? ანუ ერთის მხრივ, ორ მხრივ, ზუსტად, იმიტომ რომ ერთის მხრივ ჩვენ ვხედავთ, რომ დაუშვათ რაღაც ბრიფინგები იმართება, გამოდიან, რაღაც ინფორმაციას გვაწვდიან, მაგრამ არ არის ზუსტად ეს ორ მხრივობა, როდესაც ის კითხვები, რომლებიც შეიძლება ჩვენ გვაინტერესებდეს, აი ამ კითხვებზე პასუხები არ არის. ის არის და იქაც არის რაღაც გაურებული მომენტი, აი დაგვირდი, არა ვარ კომუნიკაციის და საზოგადოების კონკრეტობის სპეციალისტი, მაგრამ ნუ რაღაცა მესმის ჯანდაცვაში, რაღაც ცოტა მესმის მართვა შევყვეთ. ერთგვარად არის რომ ჩვენად ყველაზე წარმატებულები დღემდე, აი ევროპაც კი სად დაგვეწევა და შემდგომ, როდესაც ხდება რაღაც სტატისტიკა, ეს წინასწარ ჩაფენილია ესე რომ თურქეთში ამდენია, რუსეთში ამდენი შემთხვევა, ანუ რაღაც შემზადება ამისი, მე თუ გარდაიცვალა პაციენტები, აბა რა გვექნა ამდენი თანხლები დაავადება ქონდა. გესმით? ანუ თან იბუდიშებენ. ანუ და ეს მე არ მინდა ესეთ დღეში ვხედავდე ხელისუფალს, გესმით? მე მიჩვენე ხელისუფალთან იყოს გულწრფელი საუბარი და ყველამ თქვათ ჩვენ გაზე რა დამოკიდებული, ჩვენ როგორ შეგვიძლია მივიღოთ მონაწილეობა. შეცდომა და უშუალოდ ყოველთვის არ მოდის შეცდომა, გესმით? და იყო ეგ მომენტი, იყო როდესაც ოპოზიციაც და ძალაუფლებაში მყოფი მართველი პარტია რაღაც მომენტში კონსოლიდირებული იყო, როცა საფრთხე გაჩნდა, ხო? და მე აი იყო მე ამის ვხედავდი პრაქტიკულად მიიწერა საკუთარ პარტიულ წარმატებად, ანუ რაღაც გადაიქცა პარტიული პოლიტიკური ბრძოლის თემად საზოგადოების კონსოლიდაცია და აი ეს სუსტი ძაფები რაც გაიბა, ის დაიკარგა. კომუნიკაციის ნაწილს რომ დავუბრუნდეთ, ხო, რეალურად რა გვესმის ამ კომუნიკაციის შედეგად? გვესმის რომ უნდა დავიცვათ დისტანცია, გვესმის რომ უნდა გვეკეთოს პირბადე, ხელები ხშირად დავიბანოთ, ამ ბოლო დროს ბევრი წყალი დავლიოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ აქ სად უნდა დავინახო მე ზუსტად აი ეს მართვის ნაწილი, ის რაც იქ სად მჭირდება მე სახელმწიფო, ხო? ანუ თუ ამან უნდა გადაიაროს ექიმებზე და ჩემს პირად პასუხისმგებლობაზე და მე საერთოდ არ ვაკნინებ პირად პასუხისმგებლობას, ყოველთვის ძალიან მჯერა რომ ძალიან მნიშვნელოვანია პირადი პასუხისმგებლობა, მაგრამ რაში მჭირდება მაშინ სახელმწიფო? ეს არის ის ფუნდამენტური თემა, რომელიც ჩვენი მეორეა თქვა დიდ რეკომენდაციებს, რომელიც მომავლის განვითარებას ეხება, ჯანდაცვას აღნიშნეთ. აი ზუსტად ეგ მაგალითი ვიყურეთ, მე დავდივარ ნიღბით და მე ვიცავ, ეს ნიღაბი მე მიცავს და იცავს სხვას, ანუ მე მაინც ვარ ჩემ პასუხისმგებლობაზე, მაგრამ ანუ ჩემ პასუხისმგებლობა, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე რო ვიყო უსაფრთხოდ, მე მჭირდება რომ შემდგარ ადამიანმა წატარო ნიღაბი, მაგ ორი არჩევანი, ან მე ვიარო ჯოხით, ავტომატით და ხო დაიძულო, ან მე ეს გადავეცი უფლება დიდი ხნის როცა სახელმწიფო შეიქმნა, ვიხდე გადასახადს, რომ სახელმწიფომ აღასრულოს ეს. ანუ მე აი კითხვაც პირდაპირ პასუხი ხარ. სახელმწიფო ელემენტარულად უნდა მოთხოვოს ყველას, კი არ ეხվეწოს, მოთხოვოს და თუ არ დაემორჩილება მოქალაქე დასაჯოს. ანუ ამით მე პასუხისმგებელ ადამიანს, რომელსაც ზუნდად ჩემ ჯანმრთელობაზე, ვიქმნი უსაფრთხო გარემოს. მე არ შევდივარ კონფლიქტში ისე ამ ადამიანთან, რომლებიც რადგანაც დაავიწყათ, ან ართულია რომ უნდა გაიკეთო ნიღაბი, ეს არის სახელმწიფოს ფუნქცია. რას ვისმენთ ამის მაგივრად? ამის მაგივრად დაწყებული NCDC-ს, ანუ ბატონ ამირიანი და პაატათი დაწყებული პრემიერ-მინისტრის ხვეწნის რეჟიმშია გადასული, იქნებ გაიკეთო და შეგნებას მოწოდება. ეს არის ჩემს აბსოლუტურად, ეს არის ანუ ეს რას გამოქვს საქმე? ან ჩვენ არ გვესმის სახელმწიფოს ფუნქცია არ არის ამ ქვეყანაში, ან გვესმის, მაგრამ ეხლა არის პერიოდი, როდესაც არ გვინდა გავაბრაზოთ ამ მომრჩეველი, ხო? მე ხა ამის სპეკულაციის უფლება მაქვს, მიუხედავად იმისა, რომ პრემიერ-მინისტრი თვლობს, რომ ამორალურია ამ ქვეყანაში. და ამას ვითხოვ სახელმწიფოსგან, ვინც არ უნდა იყოს მმართველობის იმაში, მან როცა არის საჭირო ძალდატანება დაატანოს ძალა. ამის გარეშე დამერწმუნეთ ჩვენზე ბევრად შეგნებულ ქვეყანებს ევროპაში, გერმანელებსაც, შვეიცარიელებსაც, მათაც რა გქონდეთ ჯარიმის შიში. ისეთი მაღალი ახსულების დონე, რასაც იქ აგვირდები, არ იქნება. მიუხედავად იმისა, რომ იმათ შინაგანი კულტურა შეიძლება ის ნაწილიც, რასაც თქვენ ხას უსვამთ, რომ საზოგადოება გახდეს თანამოაზრე. მე მესმოდეს ლოგიკა, რომ პროაქტიულად მომინდეს ამის დაცვა ჯარიმის და ამას გარდა დათოს ნათქვამს თუ შეიძლება დავამატებდი, რომ სტრატეგიული კომუნიკაციის მიმართულებითაც არ შეიძლება პანდემიაზე პასუხისმგებელი, როგორც არის სამინისტრო კლინიკური ნაწილი და ეპიდემიოლოგიური ნაწილი, სხვა
სხვადასხვა ერთმანეთის საწინააღმდეგო, ასე ვთქვათ, საკომუნიკაციო კავშირს ახდენდნენ მოსახლეობასთან. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ცენტრალიზებული უნდა იყოს ეს და ერთი პირი ამ შემთხვევაში არ ვიცი, ალბათ გამჭვირვალე უნდა ახდენდეს ამ კომუნიკაციას მოსახლეობასთან, იმიტომ რომ რა ვიცი, ხა ინფექციური საავადმყოფოს წინ აყუდებული ექიმები და ანუ ყოფტები ამის გადატანა, პასუხისგებლობის გადატანა სახელმწიფოს მხრიდან ექიმებზე მხოლოდ მართვის ნაწილის არის, მე ვფიქრობ, არასწორი და ძალიან მოლოდინებს აჭირს. აი გავაგზავნე ნაზარს კიდე მეორე რაც სახელმწიფომ უნდა შეახსენოს მით უმეტეს საჯარო ოფიციალურ პირებს ან სახელმწიფო სამსახურში პირებს ვისი კომპეტენცია სადიწყება და სამთავრდება. რას გულისხმობ? მაგალითად ინფექციური საავადმყოფოს თუ კლინიკის ხელმძღვანელი რაც უნდა დამსახურება უნდა ქონდეს, არ უნდა საუბრობდეს ეპიდემიოლოგიაზე. ყველაზე კორექტულად ამ სიტუაციაში უმეტეს შემთხვევაში იქცევიან ეპიდემიოლოგები, იმიტომ რომ ცდილობენ არ გადავიდნენ თქვათ კლინიცისტების მასში. კლინიცისტები არ უნდა აცხადებდნენ რამდენი შემთხვევა, როგორ და არ უნდა საუბრობდნენ დილაობით ეპიდემიოლოგიაზე. აი კომპეტენციები. და იგივე სახელმწიფოს არ უნდა გამორჩეს კერძო სექტორიც, ხო, სულ რამდენიმე ხნის წინ იყო საუბარი ჩემს ეთერში, როდესაც გავიგეთ, რომ მინისტრი შეხვდა სადაზღვევებებს და უთხრა, რომ ოჯახის ექიმები შეგვიძლია ამ პროცესში ჩავრთოთ, ხო? ანუ ის ქვეყნის მწვანე სტატუსი ჩვენ თავისუფლად შეგვეძლო გამოგვეყენებინა იმისთვის, რომ სწორედ ეს მოგვეხდინა და ესე ვთქვათ ერთიანი ძალებით კერძო და საჯარო პარტნიორობით ესე რომ ვთქვათ შეგვეტია ამ პანდემიის. კი, სამწუხაროდ ჩვენ ლოგიკური ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს. იმიტომ რომ იცით ერთ-ერთი პირველ იმაში რომ გვეწერა რომ რეალურად აი ეს ცალკე რეკომენდაცია იყო რომ დაჯექით და ჯერ ესეთი უბრალოდ სახელმწიფო თუ ღიად აიტყვით არა უცბად კამერის წინ მაგრამ ყოველთვის შეხვდა თქვა რომ რა უჭირს და რაში ჭირდება კერძო სექტორიდან. იმიტომ რომ თუ კერძო ხარ დაესიზმრება რა უნდა იყოს ეს არ უნდა იკეკუცო რომ მე ყველაფერი კარგად არის. თუ ჩვენ ერთმანეთს ხარ უნდა დაუჭიროთ, უნდა თქვათ ვის რაში გვიჭირს. ამის შემდეგ ეს რომ შემგარიყო ყველა ღიად იტყოდა რომ ჩვენ ქვეყანას უჭირს არ ყავს ექიმი და ექთანი. ეს თებერვალშიც არ აყავს, არც მარტში ყავდა და არც დღეს არ აყავს, იმიტომ რომ კვერცხებიდან არ იჩეკებიან ექცენები და ექიმები. ანუ დავაკვირდეთ ახლა რიტორიკა როგორ მიდის, საწოლთა ფუნქცია გადასული საუბარი. ეს შემთხვევით პოანა გონია. და იქაც არ ვიცი. ანუ ჩვენ ამშვიდეთ საერთოდ რომ გვაქვს საწოლები და საწოლი ექიმი თუ საწოლი წამოსაწოლად ერთია. სახში წამოგორდები რა. ოჯახის ექიმები რომელთაც მართვის უნარი აქვთ და არა რომელთაც ნომინალურად არ ოჯახის ექიმი. ამდენი ექთანი ეს ქვეყანაში იყო დეფიციტი ჩვენად ჩვენ ყველაზე საკმაოდ კარგად საწოლებს რაოდენობა ეს ტრადიციულად დატოვად ეს დარჩა განსაკუთრებით ინტენსიური ევროპასთან და იტალიასთან უკეთესი მაგრამ ექიმების და ექიმების თანაფარდობა არის წარმოუდგენელი ხო ანუ უფრო მეტი ექიმი ყავს და ექთანი და კი და სულ საუბრობთ ეს ხო ეს რაც ნიშნავდა ჩვენ ერთ-ერთ იმაში ვთქვით რომ იქნება რადგან მომენტი ეს არის მარტი-აპრილი რომ მობილიზაცია გაკეთეს და თუნდაც მე-5-მე-6 კურსელები სტუდენტების მოხალისების რაზმები ჩამოყალიბდეს, რომელსაც მიეცემათ ექთების კვალიფიკაცია და იმუშავებენ გესმით ამ საწოლებთან. კი, ნუ ხედვის მაგრამ ამას საჭირდება ზეიმი რომ ჩვენ მაგრები ვართ, ამას საჭირდება სერიოზულად მომზადება. აი ის დრო რაც ჩვენ მოვიგეთ იმ შეზღუდვების გამო, მადლობა ეპიდემიოლოგებს და თქვა გაბედნუმაბიჯებს, ეს დრო ჩვენ არ დავხარჯეთ სერიოზული მომზადებისთვის. ჩვენ დავხარჯეთ ტრაბახისთვის. აი ეს არის ჩემი ძირითადი დეფიციტი და ასაც თუმცა მკითხავთ. და დიდი იმედი გვაქვს რომ მე ვფიქრობ რომ უფრო კრიტიკული დღეები და კვირები წამოვა ახლა და ამ ვითარებაში რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვფიქრობთ რომ ამ რეკომენდაციების გაზიარება კიდევ ერთხელ შეგვიძლია ხოლმე გაუზიაროთ და გაუმეოროთ და ჩვენი მხრიდან დახმარება ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, თუ შეისმენენ, იმიტომ რომ მათი მხრიდან გაზიარება არ იქნა. სამოქმედო გეგმა, რომელიც ჩემთვის დღეს მისაწვდომი არ არის, იმიტომ რომ მხოლოდ სამუშაო ვერსიაა და მხოლოდ თქვენი, ესე ვთქვათ, დასკვნა წავიკითხე ამასთან დაკავშირებით, ეს რეალურად დასრულდება და ამას გვაჩვენებენ, იმიტომ რომ ესეც სიგნალია, ვიცით დაუშვათ რას უნდა ველოდოთ და ეს მოლოდინები ამ კუთხით შემცირებულია, ამიტომ დავიტოვებ იმედს, რომ კიდევ ერთხელ იქნებით ჩემი სტუმრები და უკვე დეტალურად გავარჩევთ იმ სამოქმედო გეგმასაც, რომელიც ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ იყავით ჩემთან ერთად.